საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარისა და პარლამენტის ვიცესპიკერის მიერ 2017-2018 წლის 14 ოქტომბრის ჩათვლით დეპუტატების მიერ პატიმრების მონახულების 100 ბრძანებაა გაცემული. აქედან 71-ჯერ პატიმრების მონახულების ნებართვით ოპოზიციონერმა დეპუტატებმა ისარგებლეს. როგორც დოკუმენტიდან ირკვევა, პარლამენტის ოპოზიციონერმა დეპუტატებმა ყველაზე მეტჯერ ჯამში 25-ჯერ შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი ბანო მერაბიშვილი მოინახულეს. მერაბიშვილის საკანში ყველაზე ხშირი ვიზიტორები გიგა ბოკერია და უთარ კახიძე იყვნენ.